სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტმა ფედერიკო მეორე სახელობის ნეაპოლის უნივერსიტეტთან მემორანდუმი გააფორმა. თანამშრომლობა ორ სახელმწიფო უნივერსიტეტს შორის გაცვლის სასწავლო პროგრამებს, სამეცნიერო ურთიერთობებს, დიპლომატიურ ინიციატივებს მოიცავს. ევროპის უძველესი 800-წლიანი ისტორიის მქონე ნეაპოლის საუნივერსიტეტო დელეგაციას რექტორი პროფესორი მატეო ლორიტო ხელმძღვანელობდა, რომელსაც დესპანის საპატიო წოდება მიენიჭა და საპატიო მედლით სოხუმელი დაჯილდოვდა. თავის მხრივ იტალიელთა დელეგაციამ სოხუმის უნივერსიტეტის რექტორს უმაღლესი საუნივერსიტეტო ჯილდო მეფე ფედერიკო მეორის მედალი გადასცა. საზეიმო შეხვედრას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წევრები და საქართველოს იტალიის საელჩოს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ეს მემორანდუმი არის ცოტა განსხვავებული, უფრო ვრცელი. ის არის მზად ჩავიდეს სოხუმში, ჩავიდეს აფხაზეთში და მიიღოს მონაწილეობა იმ მისიის შესრულებაში, რაც უნივერსიტეტს აქვს. კონკრეტულად აფხაზეთთან მიმართებაში ჩვენი უნივერსიტეტი იქცეს ხიდად აფხაზეთის დანარჩენ საქართველოსთან გაერთიანების, ხო? და მოხდეს აფხაზეთის რეინტეგრაცია ქართულ სივრცეში და გასაგებია, რომ უფრო ჯანსაღი გზა არ არსებობს, ვიდრე განათლება. ეს დღე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ნეაპოლის უნივერსიტეტი წელს 800 წლის იუბილეს აღნიშნავს. მემორანდუმს წინ უძღოდა სოხუმის უნივერსიტეტის რექტორის ვიზიტი ნეაპოლში, სადაც შემდგომი თანამშრომლობა დაიგეგმა. იტალია ყოველთვის მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. ის, რომ ნეაპოლის სახელმწიფო უნივერსიტეტის დელეგაცია დღეს საქართველოში იმყოფება, მნიშვნელოვანია. წელს ეს უძველესი ისტორიის მქონე უნივერსიტეტი 800 წლის იუბილეს აღნიშნავს და სწორედ ეს ვიზიტი ამ თარიღს უკავშირდება. იტალიის უნივერსიტეტებში არის ასეთი ხაზი უნივერსიტეტი მშვიდობისათვის, რაც თანხვედრაში მოდის სოხუმის უნივერსიტეტის საუნივერსიტეტო დიპლომატიასთან. ფაქტია, დღეს ჩაეყარა საფუძველი დიდ თანამშრომლობასა და მეგობრობას.